გერობით რაც არის გაკეთებული, ეს შენობა, სადაც ძროხები არიან განთავსებულები, ყველი საწარმო, რომელსაც ნახავთ ახლა, აქედან ის გადავინაცვლებ. ღორების პატარა შენობა ღორებისთვის დღესდღეობით მაკეთ არის უყველა ღორი, მე მგონი მაკეთს ამბობენ, ხო, ღორები? მაკეთ არიან ღორები, იქ შესვლა არ შეიძლება, ბოდიში უნდა მოგიხადოთ, იმიტომ რომ ძალიან ფაქიზე ცხოველია ღორი, ნებისმიერი ვირუსი გადადის მომენტალურად ღორზე. ამიტომ არ შეგვიძლია. მომწონს გამოწვევა. არგეთ შორიდან კი შეიჭურიტინეთ, მე არ შევდივა შიგნით, არ შეიძლება. ერთი კაცი ყავს მაგათ მომლელი, მარტო ის შედის და მეტი არავის. გაკეთებული მაგა ისევე შესაბოლი კამერა, ცალკე ავაშენეთ, საიდან გარედან შედის ცივი კვამლი. გაკეთებული გვაქვს ასევე მიწისქვეშა საცავი, რომელიც დამუშავებულია ხით და ქვებით არის მოკიწკული, არავით არის ცემენტი, არავით არის გაჯი. და ბუნებრივი ტემპერატურა მიწისქვეშა, სადაც ყველის დაობების პროცესი უნდა წავიდეს. ყველი უნდა შეინახოს, ასე ვთქვათ. ნალია, სიმინდის შესანახით ცალკე, ფილის შესანახით ცალკე, დღესდღეობით ეს არის. აი, ვაპირებ ახლა ფაცხად გავაკეთო, სასაკლაოდ გავაკეთო, ხედი მოვიყვანო. საკონტრამონების ბაზის გაკეთება თუ გსურთ. კი, იდეაში კი, მაგრამ ჯერჯერობით, ნუ და შეიძლება ერთი წლის მერე დღეს გამიჭირდება. ამდენად ხე ძელ ყובה ძვირი არ გიჭდება? ძვირი მიჭდება, ძალიან ძვირი მიჭდება. ვთქვილობ რომ ვიპოვო ძალიან ნაკვეთი უნდა ვიყიდო. რაღაც 40 ჰექტარი მინიმუმ დამჭირდება, რომ ჩემი საკვები მქონდეს და სილოსი ვაჭარო. მაგრამ ეს მხოლოდ ჩემთვის. ხელა ტერიტორია მაინც არ არის 40 ჰექტარი, რომ გასაყიდათ დამჭირდება. ნუ და ძირითადად მაინც მოგება, მაინც უკავშირდება იმას საკვები წარმოების ბაზა თუ გააჩნია ფერმას. ხო, რა თქმა უნდა. სასურველია რომ საკუთარი საკვები იყოს, მაშინ გაცილებით იაფიჭდება ძროხის შენახვა. ასე ძნელია. მაგრამ არ უშავს, ცოტა ხანი გავქაჩავთ და მე ვნახოთ. იმედია რომ იქნება ეს ყველაფერი. ნუ გეგმაში არის. დაავადებები მაინტერესებს. რა რა. დაავადებებზე მე იმდენად ჩახედული არა, დაავადებებში სახელები ვიცი, ეს არის ჯილეხ თურქუნდა, რაღაცა, მაგრამ ჯობია რომ ვეტერინარს ესაუბროთ. გამონები. გამარჯობა ბატონებო. გამიმარჯე. აიტერესებს დავეტერინარული პროცედურები მიმდინარეობს როგორც ჩანს. მოზარდებში ვაკეთებ ვიტამინ C უკეთება პროფილაქტიკური მიზნით კვირაში ერთხელ. ერთის ფოილს ორ სამჯერ. თუ ფოილს დანაკლისი აქვს ვიტამინები შეიძლება ამ ვიტამინს შეიცვლოს ორგანიზმი. ისე ზოგადად რა პროფილაქტიკური აცები მიმდინარეობს? პირველში უნდა ცეცხლი უნდა აიღოს ბრუსელზე გამოსაკლებად. თურქულზე უნდა აითრას ასტერელზე უნდა ეთრას, ჯილესზე აუცილებლად უნდა აიფრას, როდღე ჩამაყვანილია საუკეთესო ჯიჯის, არის მერძეული ჯიჯის, ამიტომ ნახდა ამათ არაფერი არ იმჩნევათ და მეცილობო გამოვიყენე ჩემ გამოცდილებას და არ დაუშვებ არავითარ არც ინდექციურ და არც სხვანაირ დავადებებს. ეს უკეთდება ისრის შუა მესამედში. რამდენი მილიგრამი? ჯერჯერობით 2 მილიგრამი უკეთებს. ორი სამი მილილიტრი კეთება მარგოს პროფილაქტიკური მიზნით უკეთდება 2 მილილიტრი კვირაში ერთხელ 2-3 ჯერ. მოზარდების შემთხვევაში? მოზარდებში 3-4 გრამი შეიძლება გავკეთდეს. ძროხებში დაუშვათ თუ სამკურნალო არის 10 გრამს უკეთეთ თუ პროფილაქტიკური მიზნით 10 და 5 მილილიტრს უკეთეთ ძროხებში. არა ჯერჯერობით ჩვენ ძროხებს გონი არ წერდება ეს ისთან. თუ ძროხა არ არის ჯამძელი ჯანსაღი ვერ მოგცემს ძეს ვერ მოგცემს ხო რა თქმა უნდა იყოს და იყოს ერთხელ ჩანსაღი და ჩამწე. დიდი მადლობა. არ გადაღავით. სანიტარულ ჰიგიენურ ნორმებით ოხიბლული ვარ სიმართლე გითხრათ. თავი სესუფთანავე იგრძნობა. კი, კი, ძალიან დიდ ყურადღებას ვაქცევ სესუფთავეს აბსოლუტურად. სუფთა უნდა იყოს როხაც თვითონ თერმის შენობაც და ასე შემდეგ, მაგრამ ეს კიდევ ის არ არის, ვისი მიღწევაც მე მინდა. ანუ როცა ჩამოვა შესაბამისი ტექნიკა, გაცილებით მეტი სესუფთავე იქნება, გაცილებით მეტად იქნება ყველანაირი ნორმა დაცული. აი აქ არის ჩვენი სათავსო, სადაც თივა ინახება, იქეთ არის ნალია გაკეთებული, სადაც ვინახავთ სიმინდს, სილოს და ასე შემდეგ, ეს ყველა თავ-თავკე გავაკეთეთ. ეს შერეული მეურნეობის იდეა, საიდან მოგივიდა? ეს თავისთავად მოვიდა. დავიწყე ძროხით და ყველით, ბოლო-ბოლო მივედი ხებამდე, სასაკლაომდე, რა ვიცი, სილოსის წარმოებამდე, ასე შემდეგ. იქხოთ ესეთი ჯაჭვი ჩნდება მე რე რომელსაც ლოგიკურად უნდა მიყვე. იმიტომ რომ ყავდეს ძროხა და არ ყავდეს ღორი არის სისულელე. იმიტომ რომ ძროხი რჩება, რომელსაც იკვებება ღორი და საუკეთესო საკვებია ღორისთვის.
ესე ებმება ერთმანეთს მე ეს ყველაფერი ლოგიკურად. ესე იგი მანდარინიც გავს. კი, მანდარინიც არის, აი გდაბლარი, ხილისის განკუთვნილი ტერიტორია, აქ ვაპირებ ძალიან დიდი სათბურის გაკეთებას. ორი სახი სათბური გვექნება, ერთი სადაც იქნება ჩვენი мама პაპური მწვანილი ასე თქვა და კიდე და პამიდორი და მეორეში იქნება ეგზოტიკური. რომელსაც მივაწოდებთ, იმედი გქონდა რომ მივაწოდებთ მე რესტორნებს, სასტუმროებს და ასე შემდეგ. აქ არის აღორე, ჩემი ხორები გითხარით უკვე მაკეტარია და ამიტომ შეიძლება აკრძალულია. აი ეს არის ჩვენი საწარმო, სადაც ჩვენ მომზადებთ ყველას მანუალურად ყველას, იმიტომ რომ სულ უგუნი ფაქიზი რამაა და ითხოვს მანუალურ მოქმედებას. აი ქალბატონი ანა გველოდება უკვე. ჩაიბარე ანა. მოგდან დიქტორი, ნინო ხალათი მომწერ. აი ეს ხალათი ჩვენ ახლავართ ყველის ნინი სამხროში. მოგესალმებით, ეს არის ყველაფერი ხელით გაკეთებული, ამიტომ ასე დავარქვით ნინი სამხრო, ჰამოც ნაწილი გახლავთ ესა. და აქ არის უბრალოდ ის მრავალფეროვნება, რომელზეც თბილისში და საქართველოში უკვე ლეგენდები დაძრა, რაღაც ძალიან დიდი რაოდენობით ყველი იპოვა ვიღაცა ორმა ქალბატონმა. ой, არა, ბევრი ვარ ჩვენ, რამდენიმე ფერმა გაერთიანებული ამ პროექტში, ну, ქვია ჩვენ ქართული ყველის სახლი, ზოგადად კონცეპტუალურად აი ესე გამოიყურება ჩვენი სახელწოდება და ახლა მოგვალთ გაგაცნებ ჰამოს მიდგომებს, ჰამოს აღმოჩენებს. არ გზუდავს არც ეთნოგრაფია და არც ყოველ ტექნოლოგია, რომ რაღაცა სიახლეს შევიტანოთ იმ ძველ ტრადიციებში. მაგრამ აი ამ ტიპის მიდგომა აქვს, აი ამ ყოველს ჭაჭამონდება ყოფს, რომელსაც ასე ვთქვათ, წესები ინახავდნენ შავ ღვინოში. ამის ტრადიცია ბევრ განარსებობდა ღვინოში ყოველის ამოულების შენახვის. ხოშოს ევროპელები ძალიან წარმატებით იყენებენ ამასაც. ზევიდან არის ყურძნის ჩენჩო მოდებული და ესე შეახმება და საკმაოდ დელიკატურ, ძალიან პიკანტური გემო აქვს, ძალიან საინტერესო ყველია თავისთავად. სიახლეა, დღეს სიახლეა, მაგრამ კარგად დაიწყებული ძველია ასე ვთქვათ. ჩვეულებრივად აკეთდება ტრადიციული სულგუნები, ტრადიციული, მაგრამ დიზაინი ცოტას ასე ვთქვათ უბედავთ ხოლმე, რაღაც ესე უცნაური ფორმის ყველია, რომელსაც რაღაცა ბუშტივიც აკრევდა. ლამაზია ეს, შეიძლება გემო იყოს არაჩვეულებრივი და დიზაინი იყოს არაჩვეულებრივი, ატომაც არა, ხო? მაგრამ მე მინდა გამოვყო ერთი განსაკუთრებული ყველი, რომელიც მე ვფიქრობ, რომ 1000 წლეულებს ითვლის. და ალბათ აი პირველი ყველი რო იპოვეს და ლეგენდა საიდან ეცხება მსოფლიოში ყველის აღმოჩენის, იმასაც არის ის ყველი, რომელსაც ახლა მე თქვენ გაჩვენებთ. არ დაგაბნიოთ სახელწოდება, მამაცია მეგრული გუდის ყველი. საწერში ესა ჩვენი გადაწყვეტილებით არის მოთავსებული, ჩვეულებრივად თხის გუდაში და საქონლის გუდაში კეთდებოდა, მაგრამ ახლა ჩვენ თაში არა ვარ, ამიტომ ვაკეთებ ისე როგორც ვაკეთებ, თუმცა გუდაში ვაკეთებ, ჩვენ გაკეთეთ. მაგრამ ეხლა ეს არის წარმოგდგენილი უკვე დასრულებული ფორმით, როგორც უნდა მიართვა მაგიდაზე სტუმარს. ეხლა მე თქვენ გაგასინჯეთ. გასინჯეთ. ფაქტურა თითქოს მდნარი ყველისა. კი, ეს იქნება პურზე სასასმე ყოლად, მე ალბათ პატალოგმა შეტორება შევწერით, არ არის მდნარი ყველი, ან უბრალოდ რბილი, შვილი ყველი, რბილი ყველი. აი ამ კომპანიაში შეფერილობისათო. ტიტაკა, ტიტელი სუნელი ასე ეძახიან, მეგრული ტიტელი სუნელი უკეთდება. მართან ნამდვილად არ შევადარებ. არა, არ შეიძლება ამის უბრალოდ განაშაულია ეს ნაკოლად მივიჩნეთ. ინახეთ, ეს არის ჩვეულებრივი პურზე წასასმელი. ჩვენ მუშაობთ ახლა როგორ მოვაქერქოთ ეს ყველი და ჩვენი ექსპერიმენტები გვაქვს ასე თქვა. თუმცა ველოდებით გამოცდილ ყველის ტექნოლოგებს, რომლებიც ალბათ დაგვეხმარებიან ამ ყველის თერქის მოდებაში. რაც ჩვენით აღმოვაჩინეთ, არის მისი შებოლვა. ახლა თქვენ მაგასინჯეთ იგივე ყოველს, უბრალოდ შეხედეთ როგორი ფერია. გასინჯეთ მისი სურნელი, როგორი პიკანტური სურნელი აქვს. ახლა მე თქვენ გაგასინჯებთ ამის გემოს. და ძნელი იქნება, ასე ვთქვათ, ორი ეს ერთი და იგივე ყველი გაიგივო, იმდენად სხვადასხვანაირი გემოა. ასეთადაც დავწოვებ, ასეთ მდგომარეობაში მიეწოდება ბაზარს. ამ მდგომარეობაში ეს უნიკალური გემო აქვს ამას. ალბათ იმ თერქიან ყოლსაც თუცა მივახწევთ შეჭებს მივაწვით ბაზას. ანუ ჩვენ გვექნება ამ მეგრული გუდის ყოლის ნაისახეობა. სახელებიც კი აქვს სხვადასხვა, სხვადასხვა წერტები, სხვადასხვა რაღაც ეძახიან. ედგან ეძახიან ჭეღრად, მეორეგან ეძახიან აბცხურას. ზოგი პირდაპირ გუდის ყოლს ეძახს, მაგრამ ყველა მეგრელმა იცის ამ ყოლის არსებობა, მეგრული გუდის ყოლის არსებობა. როგორც არიწოდა ფართო ბაზარმა. აი ახლა კიდევ ერთ საუცხოებას გაგასინჯებ. უბრალოდ ყველს ახლოვდნენ კლაფის შეფერილობისთვის და ზოგიერთ გემოსთვის. მაგრამ იმდენად მოგვეწონათ ერთ-ერთ მანქანობა გითხარ 100 აკეთებ და ჩემი ახლობლები, ინგლისი ბებია და წინაპრები,
რომ გაწოდეთ მოდი სინჯოთ აბ როგორ იქნება და ისეთი საოცრება გამოვიდა რომ მე როგორ ჩვენი ფანტაზიები ამამუშავეთ ასე თქვა და არ დავტოვეთ ეს მიდგომა უყურადღებოდ ძალიან საინტერესო გახლავთ ჩვენ ახლა სინჯავთ თაფლის ყველს თაფლიან ყველს ეს მიდგომა კლაპის შემოხვევა ყველზე და ცოტა ტექნოლოგია ცოტა რთული პროცესია რატომაც არა იყოს ჩაროზი იყოს ჩაროზი იყოს დესეტი რატომაც არა ყველის დესეტი არის ჩიზკეიქები და რომ არ შეიძლება იყოს აი ესეთი ეს რაღაც ფანტასტიკაა ჩვენ მივახწეთ იმას რომ ხის ფერმაც აქვე იქნება და კამეჩიც აქვე გვეყოლება და ძროხა ნახეთ რომ თავისთავად არის და მზარდია ეს ფერმა მაშინ ჩვენ აუცილებლად გვეყოლება გვეკრება კიდევ ერთი განსაკუთრებული კატეგორიის ყველი გვექნება ჯოგის ყველი ადრე წოდებული ჯოგის ყველი ეს არის ნაერთი ყველი ანუ იქ ქაში მიწამსებს ყავდათ კამეჩი ძროხა ზღაც ზოგ შემთხვევაში სამეგობრებში ცხვარით იყო, ნუ კოლხური ცხვარი მოგეხსენებათ ახლა ეს ჩემი ლეგენდარია, ხო ვიცით ხო? ამიტომ აი ნაერთი ძისგან გაკეთებული ყველი განსაკუთრებული ყველია, ნუ ლეგენდაა ეს ერთგვარი. ყველის ასე თქო სახელობაზე თა ლაპარაკობთ, უნდა ვიცოდეთ, რომ ეს ყველაფერი ნაკეთდებოდეს მაჭიკით, ლეღვის ტოტებით, რაღაცა ყველაფერი დაცული უნდა იყოს, რაც აქამდე მოიტანა ჩვენმა წინაპარმა. და ამასთან ყველაფერი უნდა იყოს ხეში. ჩვენ გვაქვს ეს ახირება, მოდი დავარქვათ ამას ნებალს, ახირება ნებალს, არ ვიცი რა თქმა უნდა დამაბრალოთ. მაგრამ ყველაფერი უნდა იყოს ხეში. ყველები როდესაც მზადდება, უცებად ხის კასებში თავდება, ხის ვედროებში თავსდება. მართალია ჩვენ აი ამ ყოლის კატალოგში 25 გადასტურებული ყველა შევეყვანეთ, გადასტურებული, რომელიც უკვე არის წარმოებაში ჩაშვებული. მათ შორის არაჩვეულებრივი ყველი ტენილი, არაჩვეულებრივი ყველი წალკის ყველი, ხიზაბავრის ყველი, ესენი ჩვენი მეგობარი ფერმერები არიან, ჩვენ ასე ვთქვათ, საზოგადოებრივ საწესებზე ვართ გაერთიანებული, ძალიან მალე ჩამოვყალიბდებით სერიოზულ გაერთიანებად, ფერმერთა გაერთიანებად. აი ქვის ყველი მაგალითად, ღების ქვის ყველი რაჭაში, სასწაული ყველი გახლავთ, მეგრული კაცა ყველი, რომელიც აი ამ ყველაზე როგორ შეიძლება არ მქონდეს პრეტენზია და გარტულება, ეს არის ზამბალ ხაჭო, რომელსაც ჩაგრავენ. თქვენ რომ ეს ხაჭო, ეს არ არის ხაჭო. თქვენ არაერთ ევროპულ გამოცემაში ნახავთ ამ ტიპის ევროპულ ყველს. ზუსტად ის ემზადდება, როგორც თუშინა ცხვარეები აკეთებენ მარხავენ მიწაში, ერთწელიწადი ნახება, ხაჭო ყველის კატეგორია გახლავთ. და არის არაჩვეულებრივი თავის კეთილშობილი ობიექტებს ეცეც და ძალიან საინტერესო ყველია, ოდიანი საინტერესო, ძალიან სასარგებლო, ეძახიან ცოცხალ აფთიაქსაც კი. ჩვენ დეფიციტი გვაქვს ხის ყველის, აუცილებლად უნდა დავაბრუნოთ ხის ყველი ქართულ ბაზარზე. და ხის ყველის მრავალფეროვნებაზე საკმაოდ დიდი პრეტენზიები მეპირადებს და ალბათ იმედი მაქვს, რომ ამას მივახდეთ. ყველა ყველი, რომელიც ჩვენგან იქნება ინიცირებული, ყველა ყველს ექნება თავისი დამღა. სახე ერთი პატარა დეტალი, რომელზეც ალბათ მალე დავიწყებთ მუშაობას სოფლის მეურნეობის სამინისტროსთან და საკპატეთთან ერთად, უნდა მოხდეს ამ ყველების რეგისტრაცია. თქვენი საოცარი მონდომება, ეს კრეატიული აზროვნება, ეს ძველი ძველი ცოდნის შენარჩუნება, არ ვიცი. ისეთ აღმატებულ ნოტაზე დამაყენა უდავს. მე ვგრძნობ, რომ ძალიან აღწევადებული ხარ და მომწონს ესეთი მიდგომა გაქვს და ვიყოთ ყველის მეგობრები. აუცილებლად, უღრმეთი მადლობა. სიტყვები ამ ყოფნის გამოვხატო ჩემი აღქმოვანება თქვენი თანამშრომლობით. ემოციაზე გეტყობოდ. აი აქ ვინახავთ, აი თავში დავარგებულ სულგუნს ასე რომ მოგეტონათ. ესე იგი მე რომ გადმოვიპარო, პირველი ამას უნდა მივიღო. და თუ ვიღაცა მომპარე, ეგრევე შენ დაგაბრალე. კი ბატონო, შევბრალე იქნება. სასიამოვნოდ გაკვირვებული ვარ ხალხოთონ მანანა და იმედი მაქვს 100%-ით შეასრულებს თქვენს გეგმას. დასკიგავ. კარგად გიგანდებოდი. წარმატებას გისურვებთ. ნახვამდის.